კაი, ეს ვიდეო ცოტა მოკლე იქნება, იმიტომ რომ პატარა რაღაც უნდა გამნახილოთ. კაი, ამ ვიდეოში ნახავთ ერთ გრაფიკს, ეს არის აქტივობის გრაფიკი და ეს გვიჩვენებს იმ დროს, თუ რა დროც იმუშავეს ხანის აკადემიაზე მოსწავლეებმა კლასში ან კლასს გარეთ. მოდით ნახოთ ერთ-ერთი კლასის მაგალითზე, ისევ აქ შევიდეთ და ეხლა ჩვენ გვჭირდება პროგრესი. კი არა და აქტივობა. შევიდეთ აქტივობაში და ვნახოთ ვინ რა დროს იმუშავა. ხა ჩაიტვირთება გრაფიკი. სანამ მუშაობთ გრაფიკის განხილვას დავიწყებთ, აქ ვუყოთ დავაზუსტოთ, აქ არის ესეთი ფილტრი, შეგვიძლია ვნახოთ რა დროის დიაპაზონში გვინდა ვნახოთ ეს მონაცემები. ამ შემთხვევაში არის ბოლო 7 დღე, თქვათ უფრო დიდი დიაპაზონი რო ავიღოთ, ბოლო 30 დღე. და აქ უფრო მეტი ინფორმაცია ჩანს. ახლა თვითონ გრაფიკს რაც შეეხება, ცალკეული სვეტერი, ცალკეული მოსწავლე და ეს სიმაღლე გვიჩვენებს, ასე ვთქვათ, რამდენი წუთი იმუშავა მოსწავლემ საიტზე. რაც შეეხება ფერებს, ღია ნაცრისფერი ეს არის ჩვეულებრივი საკლასო გაკვეთილების დროს და მუქი ფერი ეს არის კლასს გარეშე რაც იმუშავა. ამ დროს ითვლის როგორ, რომ ესე იგი 8 საათიდან დილის 8-დან 3-მდე ასაც იმუშავებს, ამას ჩათვლის როგორც ვთქვათ საკლასო დროს, და ეს იქნება ღია ნაცრისფერი და დანარჩენი იქნება კლასს გარეშე მუშაობა. და ეგ ახლა როგორც ხედავთ ცალკეულ სეგმენტზე რომ მივიტანოთ მაუსი, ხედავთ კონკრეტულად რამდენი წუთი იმუშავა, როდეს იყო ეს, ვთქვათ რა რომელიც საათიდან რომელ საათამდე იმუშავა, ამას ხედავთ ამ დაზუსტებაში, ასევე ხედავთ ვიდეოები გააკეთა თუ უნარები და რა ვიდეოები და უნარები იყო ეს, რაზეც იმუშავა მოსწავლე. ესეთი ინფორმაცია არის. ეხლა ეს რაში შეიძლება გამოვგადგეთ, მაგალითად, ესეთი პატარა ბრჭყალებში შეჯიბრებით შეგიძლიათ გააკეთოთ, საკლასო დღე რო დაიწყება, თქვა დავნიშნოთ ეს ფილტრი დღეს და მოსწავლეები დაიწყებენ მუშაობას. და ეს მუშაობას რო დაიწყებენ, აქ უკვე აისახება რომელ მოსწავლემ რამდენი ხანი იმუშავა საიტზე და აქ დროის მიხედვით შეგიძლიათ მერე დააჯილდოვოთ ვინმე ვინც უფრო მეტი იმუშავა. ანუ აქ შეიძლება ეს თლათ ესეთი დიდი სხვაობა არ მისცეს, იმიტომ რომ ყველა გაკვეთილის დრო არის შეზღუდული და თუ ყველა მერტულად დაიწყო, ალბათ ერთულად დაამთავრეს, მაგრამ იქაც ვთქვათ ვარიანტი არის, რომ სხვა რაც სხვაობა მოგცეთ, ზოგი უფრო დიდხანს იმუშავებს, ზოგი ნაკლებს. კიდე რა არის აღსანიშნავი, რომ სისტემა უყურებს, თქვათ, თუ ჩართო საიტი და გადავიდა სხვა საიტზე და აღარ აკეთებს, არ მუშაობს, ამასაც ითვალისწინებს და რაღაც დროის მერე უკვე აღარ უთვლის როგორც მუშაობას. გონეს არის ხო? როგორც წერია 10 წუთის მერე უკვე არ აქტიურობის 10 წუთის მერე უკვე ხვდება სისტემა რომ არ მუშაობს მოსწავლე საიტზე, უბრალოდ ჩართული აქვს და ეს დროს მუშაობაში, აქტივობაში არ უთვლის. ხო, ეს არის პირველი გრაფიკი, რაც მინდა მეჩვენებინა ამ აქტივობაზე. გვიჩვენებს დროს, რა დროსაც მოსწავლეები მუშაობენ საიტზე და ეს დრო არის თქვათ კლასში, თუ კლასს გარეთ და ასევე დეტალები ამ დროში, რამდენი წუთი იმუშავა ზუსტად და რას აკეთებდა ამ აქტივობის დროს. ეს რაც შეეხებოდა, ესე იგი, აქტივობის გრაფიკს და უკვე შემდეგ ამ პრაქტიკული ვიდეოების სერიის ბოლო ვიდეოში ვნახავთ ეს პროგრესის ანგარიშები, როგორც წავიკითხოთ, უფრო დეტალური და საინტერესო ინფორმაცია იქნება იმ ვიდეოში.